ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით მსოფლიოში გასული დღეღამის განმავლობაში კორონავირუსის 416.197 ახალი შემთხვევა დადასტურდა. საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, მიუხედავად იმისა, რომ კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი ბოლო პერიოდში შემცირებულია, მნიშვნელოვანია პრევენციული ზომების დაცვა. ვითარება თუ გაუარესდება, იძულებული გავხდებით გარკვეული შეზღუდვები დავაბრუნოთ. სწორედ ამიტომ საჭიროა ელემენტარული მოთხოვნები დავიცვათ, განაცხადა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. Пада იმნაძის განცხადებით, ვაქცინაციის პროცესის დაწყების დაგვიანების მიზეზი დოზების სათანადო რაოდენობის დეფიციტია. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილის თქმით, კოვაქსმა ვაქცინაციით დონორი ქვეყნების მომარაგება დაიწყო. საქართველო კი მხოლოდ თვით დაფინანსებითაა უზრუნველყოფილი. მისივე თქმით, ქვეყანამ ყველა დაწესებული კრიტერიუმი შეუფერხებლად შეასრულა. Pfizer-ის მხრიდან დამატებითი მოთხოვნები დღეს დაზუსტდება. ჯანდაცვის სამინისტროს და კომპანიას შორის სატელეფონო საუბარი სწორედ დღეს გაიმართება. Tamar Gabunia კიდევ ერთხელ განმარტავს, რომ სიმართლეს არ შეესაბამება ინფორმაცია, თითქოს სამინისტრომ გარკვეული პირობა ვერ დააკმაყოფილა. Სატელეფონო საუბარი, რომელსაც მთელი ქვეყანა ელოდება, ხვალშედგება. ჯანდაცვის სამინისტროდან კომპანია Pfizer-ის წარმომადგენლებს დაუკავშირდებიან. Სწორედ ამ დიალოგის შემდეგ ვეცოდინება, როდის მიაწოდებენ საქართველოს ჯერ კიდევ თებერვლის მეორე ნახევარში მისაღებ Pfizer-ის პირველ დოზებს და რა არის ის დამატებითი პირობა, რის გამოც კომპანიიდან ვაქცინების მოწოდების პროცესი შეფერხდა. Დღეს საქართველოში გამოვლენილი 390 ახალი შემთხვევიდან სამეგრელოს რეგიონში 14 შემთხვევა დაფიქსირდა. სამეგრელოს რეგიონში მკურნალობის კურს პაციენტები რუხის, სენაკის, ლაზიკამედის, სენამედის, აბაშის, ევექსის კლინიკებში, ფოთისა და ზუგდიდის ჰოსპიტალებში გადიან.